დიდ და ლამა სამეფოში ერთი მდიდარი მეფე ცხოვრობდა. არაფერი აკლდა, არც სიმდიდრე და არც ძალაუფლება. ლამას დარბაზებში ატარებდა ცხოვრებას და ნამდვილ სამეფო ტახტზე წამომჯდარიყო. სხვა ქვეყნის ხელმწიფეებიც დიდ პატივს სცემდნენ. ყველაფერი ჰქონდა, რასაც მოისურვებდა. ხელმწიფე ცალი თვალით ბრმა იყო. ნადირობა უყვარდა ძალიან და ერთ-ერთი ასეთი ნადირობისას ძალიან გაერთო. სიფრთხილე გადაავიწყდა და თვალიც დაკარგა. ამაზე დიდად არც უდარდია, არც ისე გამოვიყურები ნაკლებად მეფურადო, ფიქრობდა ხელმწიფე. თვითონ ცოტა უცნაური კაცი კი იყო. ბოროტი და უკაცრიელიო ვერ იტყოდი მასზე, მაგრამ ჭირვეულობა კი ნამდვილად ჰქონდა. მეფეს კარზე ერთი ხელოვანი მხატვარი ხავდა. ჩუმი და მშვიდი ადამიანი იყო. უსიტყვოდ ასრულებდა, რასაც დააბარებდნენ. თავიდანვე არ მოუვიდა თვალში ეს მხატვარი ხელმწიფეს. სულ რაღაც მიზეზს ეძებდა მისი დასჯისთვის. ვერაფერ მოსადავებელს ვერ პოულობდა და ამით უფრო ბრაზდებოდა. ერთხელაც ასეთი რამ მოიფიქრა. დაიბარა მხატვარი და უბრძანა: მინდა ჩემი მსგავსი სახე დამეხატოო. გაუფუჭდა გონება მხატვარს, მაგრამ რას ეტყოდა ხელმწიფეს? გულში კი გაიფიქრა მხატვარმა: აჰა, მოვიდა ჩემი აღსასრულის დღე. თუ ბრმას დავხატავ, მომკლავს რამ კადრეო. და თუ ორი თვალით გამოვსახე, მაინც მომკლავს, ეს არ არის ჩემი მსგავსიო. რას გახდებოდა ხელმწიფესთან უბრალო მხატვარი? მივიდა სახლში და დაიწყო ფიქრი, რა ეღონებინა, რომ როგორმე გადარჩენილიყო. დიდხანს იფიქრა მხატვარმა, რა გამოსავალი მოეძებნა. და ბოლოს მოიფიქრა ერთი ხერხი. ყველა მიცოდა, რომ მეფეს ნადირობა უყვარდა. ხოდა ამითი ხელმწიფის გულს ცოტა მაინც მოვიგებო. დახატა ირემი და მეფეს ხელთ თოფი დააჭერინა. ბრმა თვალი დაუხუჭა და დამიზნებული გამოხატა. ასე მიერთვა ნახატი მეფესა. რა ექნა მეფეს მიზეზი დამოსადავებელი, ვერაფერი ვერ უპოვა. ვერც იმას ითხოდა ბრმარად დამხატეო და ვერც იმაში მოედავებო და მე არ მგავს ნახატიო. აი ესე გადაირჩინა თავი გონება მახვილმა მხატვარმა. მეფეს ძალიან მოეწონა თავისი ქვეშევრდომის გამჭრია ხობა. და ამის შემდგომ მეფის კარზე მხატვარი განსაკუთრებული პატივისცემით სარგებლობდა.